1 ივლისიდან გურჯაანის პირველ საბავშვო ბაგაბაღში საზაფხულო ჯგუფები გაიხსნება. სკოლამდელი სააღრძოლო გაერთიანების ხელმძღვანელის ხატია ზაკალაშვილის ინფორმაციით, საზაფხულო ბაღში მსურველ ბავშვთა მშობლებმა განაცხადი ივნისის თვის ბოლომდე უნდა წარმოადგინონ. პატარებისთვის ყველა პირობა იქნება საიმისოდ, რომ ზაფხულის ყველაზე ცხელი თვე სასიამოვნო და მყუდრო გარემოში გაატარონ. სასწავლო პროცესი აი გურჯაანის სააღრძოლო დაწესებულებაში დასრულდება 1 ივლისს, 1 ივლისიდან 1 აგვისტოს ჩათვლით იფუნქციონირებს ქალაქ გურჯაანის ნომერ პირველ საბავშვო ბაღში ზაფხულის ჯგუფები, სადაც მსურველებს შესაძლებლობა ექნებათ წინასწარი განცხადების საფუძველზე დარეგისტრირდნენ და ერთი თვის განმავლობაში კიდევ მიიღონ ჩვენი სერვისი. შესაბამისად, თითოეულ ბაღში წინასწარ უნდა მშობელმა დატოვოს განაცხადი ზაფხულის ჯგუფის სარგებლობისთვის და ჯგუფები დაკომპლექტდება, რა თქმა უნდა, მოთხოვნის შესაბამისად და ვინაიდან მოთხოვნა ყოველთვის იყო ზაფხულის ჯგუფებთან დაკავშირებით, 7 ჯგუფიან ბაღში სწორედ შეირჩა ამიტომ ქალაქ გურჯაანის ნომერ პირველი საბავშვო.